ჯერჯერობით კონკრეტულად რამ გამოიწვია ქვეყნის მასშტაბით ელექტროენერგიის გათიშვა, ამაზე კონკრეტული პასუხი არ არსებობს. სახელმწიფო ელექტროსისტემაში ვარაუდის დონეზე გამოთქვავენ, რომ არის ელექტროდაზიანება და მოხდა ავარია, თუმცა კონკრეტულ პასუხს ვერ გვაძლევენ. ასევე სსთელასიც ავრცელებს განცხადებას, რომელიც აღნიშნავს, რომ თბილისის დიდ უბნებს, უფრო სწორად ბევრუბანს, არ მიეწოდება ელექტროენერგია. რაც ეხება ამან გამოიწვია მაგალითად მეტროს პარალიზება, ყოველ შემთხვევაში საბურთალოს ხაზი მეორე ხაზი არის გაჩერებული, რაც ეხება პირველ ხაზთან დაკავშირებით. მგზავრების მიერ სოციალურ ქსელში ვრცელდება ინფორმაცია, რომ ასევე შეფერხებით მუშაობს, თუმცა ჯერჯერობით თბილისის მეტროპოლიტენში ამაზე განცხადება არ გაკეთებულა. ალბათ მაყურებელი ხედავს ერთ-ერთ მეტროს სადგურზე მიმყოფებით, სადაც მგზავრები ასევე ელოდებიან, როდის ამუშავდება უკვე მეტროს სადგური. ხედავთ, რომ პლატფორმა არის განათებული, თუმცა ჯერჯერობით პლატფორმის გადაადგილება შიგნით არ ხდება და აქ მყოფ მოქალაქეებსაც არ აქვთ ჯერჯერობით ზუსტი პასუხი, თუ როდის განახდება ტრანსპორტის მუშაობა. ამაზე ინფორმაცია თავად მეტროპოლიტენის წარმომადგენლებსაც არ აქვთ და როგორც სახელმწიფო ელექტროსისტემაში ამბობენ, ისინი ამ წუთებში მუშაობენ იმისთვის, რომ დაადგინონ გამომწვევი მიზეზები. აქვე იყო სხვადასხვა სამუშაოები, როგორც ცნობილია, დაგეგმილი დღის განმავლობაში, მათ შორის ხაზების გადაერთება, თუმცა ბუნებრივია ჯერჯერობით, ისევე როგორც შესაბამის სამსახურები, ჩვენც ვარაუდის დონეზე შეგვიძლია გამოთქვათ, რომ ეს არის ელექტრო, ესე ვთქვათ, უფრო სწორად ავარია, რაზეც თავად ეჭობენ. რამდენ აბონენტს არ მიეწოდება ჯერჯერობით ელექტროენერგია არის უცნობი, თუმცა თითქმის ყველა დიდ რეგიონში არის შეფერხება და გადაანადგურება. ეს მინდოდა ნიკა მეკითხა, ელექტროკომპანიები რას ამბობენ საქართველოს სხვა ნაწილებზე? Salome, ვიცით ჩვენ რეგიონის მიმწოდებელი კომპანიის მხრიდან, რომ იქაც დაფიქსირდა ელექტროენერგიის გაჩერება, როგორც დასავლეთ, ასევე აღმოსავლეთ საქართველოში. თუმცა სხვა ჯერჯერობით, როგორც ახლა მატყობინებს პროდიუსერი, უკვე აღმდგარია ელექტროენერგია და მეტროპოლიტენის წარმომადგენლებს ესაუბრეს და ისინი ამბობენ, რომ უკვე ეტაპობრივად რამდენიმე წუთში განახდება თბილისის მეტროპოლიტენის მუშაობა. რაც ეხება უკვე საგზავ მონაკვეთებს, აქაც მნიშვნელოვანია იგივე შუქნიშნების გამართვასთან დაკავშირებით, ვინაიდან რამდენჯერმე მსგავსი ფაქტი დაფიქსირდა, თუმცა ამ დროის მონაცემები დედაქალაქში ყოველ შემთხვევაშიც, მიუხედავად იმის, რომ არ მიეწოდება ელექტროენერგია აბონენტების დიდ ნაწილს, შუქნიშნებზე გადაადგილება თავისუფლად შეიძლება და ისინი ამ დროისთვის ყოველ შემთხვევაშიც გამართულად მუშაობენ. ნიკა, დიდი მადლობა ინფორმაციისთვის. მოვლენების განვითარების შესაბამისად ჩვენ კვლავ მოუყვებით მაყურებელს, მათ შორის თუკი გავარკვევთ მიზეზებს.